დღევანდელი ქვიზის თემა ჩემპიონთა ლიგის მონაწილე გუნდები. თითოეულზე მოგცემ 5 მინიშნებას. თუ გამოისტომ 1 მინიშნებით 5 ქულა, 2 მინიშნებით 4 ქულა და ასე შემდეგ. იმის გამო რომ ყველა მინიშნებაზე არ თქვათ რაღაც ვერსია, სულ შეგიძლიათ 3 ვერსია, 3 სხვადასხვა გუნდი თქვათ. კარგი, დავიწყეთ. პირველი გუნდი, პირველი მინიშნება. ბოლოს ქვეყნის ჩემპიონატი 1980-91 წლების სეზონში მოიგო. იტალიური გუნდი არ არის ასეთი, მე მგონი. ინგლისური გუნდი ხა Aston Villa 91-ში ის კი მოიგო ჩემპიონთა ლიგა. ოკეი, ამაზე არ ვიტყვი. არაფერს. ახ სისულელეს ვიზახდი ხაც ბიჭო. Stuttgart. არა, სისულელე ვთქვი ისო Mario Gomez-თან ერთად ხომ მოიგო. ეს გუნდი თამაშისთვის ყოველთვის მზადაა, მომზადებულია. მომზადებულია ბრალებში, კი ხედავ. Rating-ი ready. Ready. აუ, ამაზე უნდა გამოვიცნო ხა წესით, მაგრამ მაგ სიტყვას მომზადებული. ქუკ მომზადებულს ვერ ვაკავშირებ ვერაფერთან ეხა რა ხდება არსებობას კრიკეტის გუნდს უნდა უმადლოდეს ნუ ინგლისურია ალბათ კრიკეტის გუნდი ახან არის ჩემპიონთა ლიგის თასის ფინალებში 100%-იანი შედეგი აქვს აა ეხან ერო მეშლება ბოლო მინიშნებას მოხსენ და მე მგონი ეგრევე აიღებ Good evening. კარგი და 80-91 აუ რა აბსურდია რადგანაც 82-ში მოიგო Aston Villa ეს იქნება Aston Villa. Aston Villa. Вообще დამავიწყლა რომ ლიგაზე თამაშობს ეგ გუნდი Aston Villa. Aston Villa არის ეგეთი გუნდი უეჭველივიც. ეროვნულ ჩემპიონატში საუკეთესო შედეგი ორჯერ მეორე ადგილია. ეს ჩემპიონის ვერ გახდებოდა ჩემპიონთა თასის, იმიტომ რომ ვერ მოხვდებოდა ჩემპიონთა თასზე. ეს გუნდი არის Atalanta. ო, ვერ ხვდები რა. ეს გუნდი არის შემდეგი მინიშნება. ჩემპიონთა ლიგაზე ყველაზე ახალგაზრდა გუნდი. ახალგაზრდა დაარსებას გულისხმობდა არა შემადგენლობას. Red Bull-ი, Leipzig-ი სავარაუდოდ. ახო, ეს უფრო ლოგიკური ვერსია იქნებოდა რომ მეთქვა. ჩემი ორიენტია Leipzig. Leipzig-ი ხო არის? Leipzig-ი ხო არის? პირველი მინიშნება. 94 წლის კლუბი, რომელსაც უმაღლეს დონეზე არაფერი მოუგია. Brest-ი 1928-ში შეიქმნა, ესე. რაღაც ეგეთი მახსოვს ლოგოზე. აი, მაშინ ეს არის ბრესტი. ბრესტი. არ არის სწორი. არა, აუ რატო. ქალაქის გერბზე წითელი და თეთრი ხაზებია გამოსახული, რომელიც ამ გუნდის განუყოფელ ნაწილადაც იქცა. ქალაქის გერბზე ეს იმაზე რთული მინიშნება აქვს. წითელ თეთრი ქალაქზე რახან არის, ალბათ კლუბზეც რაღაც მსგავს ფერები უნდა იყოს. ქართული ქალაქის გერბები ვიცი მარტო და რუსთავზე არის წითელი და თეთრი. აი, დაიცადე ერთი თუ. არა, ვერ გამოვიცნობ ესე, შემდეგი ერთიც. ამ გუნდის ისტორიაში უდიდესი ფეხბურთელი ალბათ კრისტიან სტუანია. ხო, ჟირონა. იტალიაში ვინც არის ყველაფერს ყოველას მოგებული აქვს ჩემპიონატი, გერმანიაში ვინც არის ყოველას აქვს მოგებული, ინგლისში არის ასტონ ყოველას აქვს მოგებული და მეხუთე ტოპი რა დამრჩა, ესპანეთიდან ვინ? აა. არაფერი არ მოუგიათ არსებობის ისტორიაში, ჟირონა არის ეს გუნდი? სწორია. ლა ლიგაზე რატო არ წავედი? აი, რა მიიღები ტოპ ჩემპიონატებს? რა თქმა უნდა, ჟირონა ეს. ჟირონა. წლებია კოსტა ბრავას ტურნირის მასპინძელია. არ ვიცი, მე. ჩემი საყვარელი მინიშნება. არ ვიცი. 2007-8 წლებში ესპანეთის სეგუნდა დივიზიონის გამარჯვებული გახდა. ჟირონა? გუნდი, რომელსაც ეროვნული ჩემპიონატი 22-ჯერ აქვს მოგებული. ყველაზე ცუდი შედეგი მეათე ადგილი 2003-2004 წლების სეზონში დააფიქსირა. Aston Villa რა თქმა უნდა არ არის, Arsenal-ი შეიძლება, მაგრამ ვინ დაეცემოდა? ესპანეთიდან Barcelona და Real-ი არ არის 22-ჯერ არც ერთს არ იქნება მოგებული. Bundesliga-ს არ იქნება. კაი, წავედით ცოტა ქვემოთ. და ეს გუნდი შეიძლება იყოს Sturm. არა. Zvezda Zvezda? არა. იდეა მაქვს, მაგრამ ერთი მინიშნება ჭირდება ალბათ. ეროვნულ ჩემპიონატში საკუთარ მოედანზე ისტორიაში ყველაზე დიდი ანგარიშით წელს თვის დასაწყისში დამარცხდა. უმთავრეს მდევართან 0-5 წააგო. შემდეგი. აა, გასაგები. შახტარი ხო არ შეიძლება იყოს ასევე. შტუტგარტი თუ არის გარეული, მაშინ ეს გუნდი არის დორტმუნდის ბორუსი. არა, რა თქმა უნდა. აი, მოდი, სდი ჯერ შახტარს. არასორია. ჩემპიონთა ლიგაზე უდიდეს მარცხშიც 5 გოლი გაუტანეს. ის თამაში 5-1 წააგეს. 5 გოლი გაუტანეს, ამის 5-1 წააგეს. არ ვიცი. არ ვიცი, ჩადი.
ლიგაზე ის 5-1 წაგება, მათ ისტორიაში ყველაზე პატარა ანგარიში წაგებაცაა. ყველაზე აა მე რა ვიცი, არ ვიცი, 1-5 წააგო. აღნიშნეს ჩემპიონთა ლიგაზე გასვლა. მეორე სამ დღეში იყო ჟილინასთან თამაში და დაგასაკვირია რომ წააგებდნენ. სლოვანი. სლოვან ბრატისლავა არის. ბრატისლავა სლოვანი. სლოვანი. სლოვანი თქვი და სლოვანი მეორეზევე რა. ინსტან 22 ჯერ აქვს მოგა. ეხლა ნებისმიერ პატარა ქვეყნის ჩემპიონშობა ეგ ეს პარტა რა ვიღაც. ბოლო მინიშნება. ერთკულად გავწკა. აშო თავარია ნაკრებში არ გაუშვა ამდენი გოლი. აი. სლოვანი. კლუბმა საკუთარი ქვეყნის ისტორიაში უმთავრესი ჯილდო 1962-63 წლების სეზონში მოიგო, როდესაც ქვეყნის თასი აღმართა. ანუ ესეც კაი წყალწახებული გუნდია, იმიტომ რომ 100 თუ ეგრე უყარია 63-ში. ანუ ისეთი გუნდია, რომელიც ახლა ლიგაზეა, რომელიც დიდი ხანი არ ყოფილა და თან ტიტულებსაც იგებდა. ანუ ბრესტი იყოს ეს, იმიტომ რომ საფრანგეთში თასების ერიგდებოდა, ანუ ლორიანს და ვიღაცებს აქვს დაღებული. კაი შემდეგი მინიშნება. მოდი იყოს ბრესტი. არა, ბრესტი ძალიან ცუდი. კლუბი უმაღლეს დივიზიონში 2011 წელს ამოვიდა. რანგით მესამე დივიზიონშიც უასპარეზია. მხოლოდ ერთხელ 1991-92 წლების სეზონში. 2011 წელს ამოვიდა რანგით მესამე დივიზიონში უასპარეზია, მხოლოდ ერთხელ ბოლონია. არა. კაი, შემდეგი. ვარ ვიცი, ნახდად არ ვიცი. აი ვერც დავხარჯო. 2022-23 წლების სეზონიდან გუნდი თავბრუსხვევას უჩივის. მეტოქი 77 ნომერი ქარიშხალივით შეიჭრა საჯარიმოში და ცრუ მოძრაობების კასკადის შემდეგ ულამაზესი გოლი გაიტანა. What the hell? Ну 77 ნომერით პირველი ვინც მოგა გახსენდეს. ხუჭო ყარაცხელია, ცადი, ანუ ეს გუნდი იქნება ატალანტა. ეს ხომ ბერგამოს ატალანტა? არ ვიცი. არ ვიცი. აუ, არ ვიცი, შემდეგი მინიშნება. გუნდი ლომბარდიის რეგიონიდან. ეხა და აა ატალანტა. ატალანტა. გავტეხავ რაღაცას, ვინ მოიგო ევროპა ლიგის წინასწარ ფინალი იყო ევროპა ლიგის, მოიცა. ეს არის ატალანტა ტორინოს მოუგეს ფინალში. დედა, ეხა ცუდად გავხდები. ატალანტა. კლუბი რომელსაც შიდა ჩემპიონატში რანგი ტოპ 2 დივიზიონი აქვს მოგებული და ამასთან ერთად ევროპული ტურნირების ფინალებიც უთამაშია. აუ, მეორე თვალ მოგებულია, კაია. ძალიან დამეხმარა ეს. დამარცხებულ გუნდი რომელსაც არ მოუგია ერთი მასინდება ატლეტიკო. ატლეტიკო. რავი, ანუ მილანიც კი ეგეთი გუნდია, რომელსაც სერია ბე მოუგია, არ ვიტყვი ერთ ამას. ევროპულ ტურნირებში მარტო ჩემპიონთა თასი არ ეგულისხმება. ესა წარმატების გემო ახსოვს ისეა, ესე იგი ცოტა უნდა ქონდეს მოგებული. არ ვიცი, დორტმუნდის ბორუსი. არა. იყოს, მოდი. ბენფიკა. კაი, შემდეგი. მის ყველა დროის ბომბარდირებს შორის არიან ვიქტორი კვება, შაბანი ნონდა და სონი ანდერსონი. სონი ანდერსონი მე სადღაც წავიდა, ხო ვიცი და აი არ ვიცი რა. და მე მარტო ლიონი და მარსელი ვიცი. შაბანი ნონდა მახსოვს, მან რომაში მახსოვს და ლიგაჭმე რა ეხა ვერ უხსნებს ად იყო. ნუ ფრანგულებში თამაშობდა სონი ანდერსონი და ის თამაშობდა პარი სენჟერმენში. არა. პარი სენჟერმენი. არა, სწორე. თი იყოს ლილი არ ვიცი. არა. Young Boys ხوارეს. არა. კლუბის მესამედი გრიმალდების სახლის ფლობელობაშია. არაფერს არ მაძლევს ეს. ვინ არის გრიმალდები, ავიცი? კლუბის მესამედი გრიმალდების სახლის ფლობელობაშია? ეს ამბობ. ბრესტი. არ არის სორი? შტუტგარტი ხوار არის. არა. გრიმალდების სახლის მართველი დღეს პრინცი ალბერტ მეორე. არ ვიცი გრიმალდების შესახებ არაფერი. მონაკო ეგეთი წყალწაღებული. სონი ანდერსონი, რა თქმა უნდა, მონაკოშიც იქნებოდა ახლა, ლიონში, მარსელში და მონაკოში. მონაკო. იყო დრო ამ გუნდში არსენ ვენგერს უმღეროდნენ და ტიერი ანრის ზრდიდნენ. მონაკო? მონაკო.